საქართველოს პარლამენტს, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ დავით უსუპაშვილს თვითმმართველი ქალაქის ქუთაის საკრებულოს მიმართა. აპირობებს მოგმართოთ თხოვნით მუშეუცვლის პარლამენტს არ მიმდებარეობა სამეთ პენსულით შეიტათ არამხოლოდ ქუთაის, არამედ მთლიანად საქართველოს განვითარებაში. ქუთაის საუკუნეების განმავლობაში იყო გაერთიანებულ საქართველოს, ისევე როგორც სხვადასხვა დროს აფხაზთა და ქართველთა სამეფოს სათავო ქალაქი 19-20 საუკუნეებში ქუთაისი კულტურული, საგანმანათლებლო და პოლიტიკური ცენტრი იყო. მეორე საუკუნის 90-იან წლებში სიცოცხლის მსავსი ქუთაისმა დაცლა დაიწყო, მისი მოქალაქეების განსაკუთრებით ახალგაზრდების დიდმა ნაწილმა დატოვა ქუთაისი და უკეთესი მოულოდნელი სიმედით დედაქალაქს ამ უცხოეთს მიაშურა. ქუთაისი პარლამენტის და სხვადასხვა სამთავრობო მოწყობების გადმოტანით ქალაქს ისტორიული ფუნქცია უბრუნდება. ქუთაისს და იმერეთის ახალგაზრდობას გაუჩნდა შანსი თავის მშობლიურ გარემოში მოახდინონ ფიქრიალიზება. დასავლეთ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტების გადმოტანით მთელი რეგიონის განვითარებას ახალი იმპულსი მიეცა. ხალხს იმედი გაუჩნდა, რომ პარლამენტის გადმოტანით რეგიონში შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები და გაუმჯობესდება ცხოვრების დონე. დაიწყო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, გზების მოწესრიგება, დაიწყო სასტუმროების მშენებლობა. ხელახლა შედა კოპიტარის საერთაშორისო აეროპორტი. რეაბილიტირებულია ქუთაის ოპერის თეატრი, ასევე მესხიშვილის დრამატული თეატრი. ცენტრალურმა ტელევიზიებმა გახსნეს ბიუროები. ქუთაისი ნელა მოაქცა ყურადღების ცენტრში. ქალაქი მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე გაჩნდა. ინვესტორები განიხილავენ ქალაქში უმაღლეს კლასის სასტუმროს მშენებლობას. ბევრი საერთაშორისო თუ დიპლომატიური მისია ქალაქში ფართზეცებზა და წარმომადგენლობის გასახსნელად. ბატონებო და ქალბატონებო, ვთქვით, დაივიწყოთ აქტიური მთარგმნელები ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, დასავლეთ საქართველოსა და მთლიანად ქვეყნის საკეთილდღეო არ განიხილოთ საკითხი ქუთაისიდან პარლამენტის გადატანასთან დაკავშირებით. ქუთაისისათვის საპარლამენტო ქალაქის სტატუსის მინიჭებით საქართველო კიდევ ერთ განვითარებულ ევროპის დონის ქალაქს მიაღწევს.